ყველა ადამიანს აქვს უფლება სამდეს თუ არ სამდეს, როგორ სამდეს, რა სამდეს. ეს არის უცილებელი უფლება ყველა ადამიანის. სხვა რელიგიური ორგანიზაციები მოქმედება ამა თუ იმ ქვეყანაში. არ უნდა მოხდეს აღრევა. რომ სოფლიოში არის რომ პროზელიტიზმი ნეგატიურად არის შეფასებული, ინდოქტრინაცია, მაგრამ დიალოგი რელიგიურ ორგანიზაციებს შორის და ცნება რომ ტრადიციული ან დომინანტური რელიგია ამა თუ იმ ქვეყანაში და არის რელიგიურად არატრადიციული ახალი შემოსული, ეს უკვე ეხება ორგანიზაციებს და არა პიროვნებას, რომელსაც სწავს თუ არ სწავს. სახელმწიფოს შეუძლია ითვისოს ეს როლი შუამავლის, შეიძლება არ ითვისოს ეს სახელმწიფოს უფლებაა. მაგრამ სახელმწიფო მოვალეა რომ დაიცვას სამართლიანობა ყველას მიმართ. რაც დაფიქსირებული კონსტიტუციაში და ადამიანის უფლებების დაცვაში. ამ მხრივ ის იცავს თითოეულ თავის მოქალაქეს, ან ვალდებულია დაიცვას მოქალაქე და მისი უფლებები, მიუხედავად მისი ეთნიკური წარმოშობისა, აღსარებლობისა და ასე შემდეგ. მაგრამ რაც ეხება რელიგიურ ორგანიზაციებს, უკვე სახელმწიფო უფლება მოსულია რომ ინდივიდუალურად გადაწყვეტოს ურთიერთობა ამ თუ იმ ორგანიზაციასთან, როგორ წარმოდგა ტრადიციულ და დომინანტურთან განსხვავებული იყოს და ახალ შემოსულ რელიგიურ ორგანიზაციასთან განსხვავებული იყოს. ისინი თან არსებობენ საქართველოში, საუკუნეს მანძილზე თან არსებობენ მართლმადიდებელი ეკლესია, იუდაისტური თემი, ებრაელთა მაჰმადიანური რელიგიურ ორგანიზაციები, როგორც შიიტების და სუნიტები, სომხური ეკლესია, კათოლიკური ეკლესია საუკუნის მანძილზე ურთიერთობდნენ და მათ შორის არ ყოფილა შუღლი ტრობა და ამას აღიარებდნენ საქართველოში მცხოვრები ებრაელები, რომ დარბევის ფაქტი არ ყოფილა, ისაც რუსეთში თუ ევროპაში ხდებოდა, აქ საუკუნეც არ მომხდარა. ასე რომ ქართულმა ერმა თავისი ქრისტიანული კულტურით, ზნეობით შეძლო ეს ურთიერთობა. დღეს შეიძლება ასე არ არის. ეს წნეხი ათეისტური რეჟიმისა ბოლშევიკურს იყო. მან დატოვა ცოტა მძიმე კვალი, რომ ყველამ თავისთავად იგრძნო დაჩაგრულად. როცა ეს წნეხი მოიხსნა, ეს ამ პროტესტზე ჩაგვისინდა ერთმანეთს შეეჯახა სხვადასხვა რელიგიურ ორგანიზაციებს შორის და ჩვენ ვფიქრობთ ეს მოგვარებადია, ეს არის ფსიქოლოგიური რაღაც მომენტი, რომელიც დარეგულირდება ღია დიალოგში, ასეთი ჯანსაღ დიალოგის რეჟიმში. ბოლო დროს ეს გახშირდა და ჩვენ ვერ ხვდებით რა იწევს ამ ექსტრემიზმს, რომ იყო ერთი პერიოდი ცნობილი ეს იგი მამა ვასილ კალავიშვილი, რომელიც სანამ სახელმწიფო მიმართავდა ზომებს ადმინისტრაციულ მის მიმართ ეკლესიიდან განკვეთილი იყო. თვითონ ეკლესია თავის კრებაზე განიხილა მისი მოქმედება არაერთის გაფრთხილების შემდეგ ის იყო განკვეთილი ეკლესიიდან. არის შემდგომ სხვა ექსტრემისტული ჯგუფები, რომელიც თვითნებურად მოქმედებენ, მაგრამ სამწუხაროდ არის რომ მედიის საშუალებით და არა სამთავრობო ორგანიზაციები და ეს ამ რელიგიური უმცირესობის მიერ ხდება ყურადღების გამახვილება ხოთ ამ ექსტრემისტულ დაჯგუფებებზე და ნაკლებად ურთიერთობენ ისინი ოფიციალურ ეკლესიასთან და ოფიციალურ სტრუქტურულ საეკლესიო სტრუქტურებთან. ვფიქრობ, რომ მეტად რომ ურთიერთობაში იყვნენ, ეს ექსტრემისტული ჯგუფების მოქმედება აილაგდებოდა და შეწყდებოდა.